კანი არის ყველაზე დიდი ორგანო მისი ფართობით და მოცულობის თვალსაზრისით დაახლოებით 12 ფუნქციას ასრულებს ჩვენ ორგანიზმში, როდესაც მისი დიდი ფართობის დაზიანება ხდება და ასევე გარკვეულად ღრმა დაზიანებაც ხდება, უკვე მთელი ორგანიზმს უწევს ამ კანის აღდგენასთან გამკლავება. სულ არის ოთხი კანის ტიპი. ერთი არის ძალიან ღია ფერის თვალებით, ღია ფერის თმებით და აი როგორ გითხრათ, ესეთი ადამიანები საერთოდ ვერასოდეს ვერ იღებენ რუჩს. რამდენჯერაც არ უნდა გავიდეს მზეზე, იმდენჯერ დაიწვება. არის მეორე ტიპის კანი, ასევე ღია ფერის კანია, ესენი ძალიან უმეტესად იწვებიან და ძალიან იშვიათად ირუჯებიან. არის მესამე ტიპის კანი, რომ შედარებით მუქი და მუქი ფერის თვალებით და თმებით, რომლებიც იშვიათად იწვებიან და უმეტესად ირუჯებიან და არის მეოთხე ტიპის კანი, როცა არასოდეს არ იწვება და პირდაპირ ირუჯება. ის განდამცავ კრემსაც თავისი მოხმარების წესი აქვს, მას ორ საათში ერთხელ განახლება ჭირდება, თუ ხშირად იცავდივართ წყალში და ასე შემდეგ.